არის? კი ბატონო, დაბძანდით. გამარჯობა. ვერ უყურებთ, როგორი გადაჩახჩახებულია აქაურობა. რამდენ პროცენტში იბარებთ ნიფტებს? ნიფტებს გააჩნია ჩემო ბატონო. ისე 3-დან 6%-ამდე გვაქვს. აი, ლეღვის ფოთოლს თუ ჩაიბარე. თუ ქარხნული ნაკეთობა, მაშინ კი, კუსტარულს არ ვიყავ. რა სლაბარაგობ, საუკეთესო ნამუშევარია. აი. აი. ვაიმე. უნიკალურია. კი, მაგრამ რა შეგემთხოთ ასეთი ამას რომ მანდობთ? ჰა? ჩემმა ბიჭმა ცოლი მოიყვანა და ისა ფული მჭირდება, რომ ჩემი ცოლი სამოგზაუროდ გაუშვა. ვერ გავიგე ცოლიო? ხო, ვიწრო ცხოვრობ და ვერ ვეტევით ყველა ერთად სახლში. უცა ვერ გავიგე. მთელი ცხოვრება უშვებ დასასრულს. არა კაცო, რა მთელი ცხოვრება, უკვე მერვედ მოიყვანა ჩემმა ბიჭმა ცოლი. დანარჩენი 7 ორ კვირაში გაუშვა და რახლა ახლა არ დაარღვევს ტრადიციებს. აა, გასაგებია, გასაგებია. ვაიმე, ძალიან ძალიან ორიგინალური. რამდენს მოგცემთ? ამაში მოგცემთ 400 ევროს, მეც ვერა. 400 ევროს? დიახ, დიახ. 400 მეც ვერა. კიდე რა შეიძლება რომ ჩაგაბაროთ, რომ? ნუ ვიცი, რაც გაქვთ. გაქვთ რამე? ამდილით ვიყიდე მაღაზიაში ლიმონადი. მერე? და ჩეკი მომცეს რა? მანახეთ, მაჩვენეთ. იცით რა ჩეკია. მაჩვენეთ, ბატონო, მაჩვენეთ. აულია, შეხედეთ, შეხედეთ. აი მე როგორ მენანება ამის ჩადება მაგ. მანახეთ, მანახეთ. ნაზი ბროლა ჩიტაძე. აიაშა მოლა ჯამიო. გმადლობ თვაწერია. ვაიმე. სუფთარ, სუფთარ. ამაში 700 ევროზე მეც ვერ მოგცემ. რა სლაბარაგო 700. აი, ლუდის შეკი რო ყოფილიყო? ლუდი რო დაგელიათ. მაშინ 800 მოგცემდით, მაგრამ ლიმონადის არის ხომ გესმით და ჩვენც გაგვიგეთ. მეყი და მეც ლუდი შევწდი. აბა. კარგით, კარგით, გამომიწერეთ მაშინ მომეცეთ. კი ბატონო, ახლავე. ახლავე. ესე იგი, ეს ჩვენ თარჩება. აჰა. ისე რა მაინტერესებს? დიახ. მე მშვენიერი კარგი ლომბარდი გაქვთ. ასე ღიაც შეხეს რატომ უშაობთ? ეს რა არის, იცით? ბანკმა გაგვიყიდა ყველაფერი. ჰე, ასლაბარა. იმიტომ რომ კლიენტები გყავდა პრობლემური. პროცენტებს არიხდიან, მაგრამ რა თმინდა მაგათი პროცენტები? აქ ამაქ მაგის მაგათი ნივთები აქ. ამას გავყიდი და ორი იმხელა ოფისსავიშე. ე, რა ასლაბარაგობთ, რა ასლაბარაგობთ. ასეთი სიმდიდრე გაქვთ კენაც. აბარა, აბარა. აი ეს თქვენ ბლანკი, ახლა ფულსაც მოგაქვს, მომაწერმეც აქ. 1 2 3 4 ეს დაიკოლეთ 100-ი. რა თქმა უნდა, გახლა ამას ენაცვა. 100-ია და 17 რიცხვში 30 ევროს გადახდა მოგიძახ ევრო. 17 რიცხვში კი არა, 16-ში გადავიხდი ენაცვალე. ერთ წურს არ გადაგიცილებთ. ძალიან კარგი. ნუ გადაგვიცილებთ ძალიან. გურმესი მადლობა, ერთი რაღაც მინდა რომ გთხოვოთ. ლეღვის ფოთოლი და ჩეკი. ამას შვილივით მოუფრთხილდი. კარგად მო мама პაპისეული ლეღვის ფოთოლია და კარგად მოუარეთ. გეხვეწებით რა. ომარაში დებ. აი, კარგად ფრთხილაჩა და დიდი მადლობა. ჩეკი. კარგად იყავი. კარგად უმასე. კარგად ძანდებოდეთ, კარგად. აი, შენს პატრონს უბრალოდ. აქ ყავხა რა. ჩეკიო. ლეღვის ფოთოლიო. ეს სამდენი კონვერტები და წერილები. ჭადრაკი. რა ვიცი?